შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ბათუმის აეროპორტიდან საქართველოს პრეზიდენტმა გააცილა. აეროპორტში იმყოფებოდნენ საჯარო საქმეთა მინისტრი რირო ვაშაძე და შეერთებული შტატების ელჩი ჯონ ბასი. კლინტონი ბათუმიდან აზერბაიჯანის დედაქალაქ ალარ ბაქოში გაემგზავრა, სადაც ტრავკასიურ ტურნეს დაასრულებს. ჰილარი კლინტონი საქართველოში 4 ივნის ერევნიდან ჩამოვიდა, 5 ივნისში ოფიციალური შეხვედრები გამართა. პირისპირ შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ნიკა დილაუსრის, შემდეგ და ციტყვით გამოვიდა ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული ქარტის ფარგლებში გამართულ პლენარულ სხდომაზე. შემდეგ ბათუმის პორტში გადაინაცვლა, სადაც ამერიკულმა მხარემ საქართველოს მოდერნიზებული კატარღა ფაზისი გადასცა. კლინტონი ოპოზიციასაც შეხვდა, ბოლო ოფიციალური შეხვედრა ჰილარი კლინტონმა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან გამართა, რომელიც ერთობლივი პრესკონფერენციით დასრულდა. უპირველეს ყოვლისა, თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო თანამშრომლობაზე თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში. ძალიან ლაპიდარულად მოყვა ეს დეტალები ჩვენი მომავალი სამხედრო თანამშრომლობის, მაგრამ დამეჯერეთ, საქართველოს და შეერთებული შტატების სამხედრო თანამშრომლობა ნამდვილად გადადის სხვა ეტაპზე. მეორე მნიშვნელოვანი თემა, რაც მუდმივად განხილვაში იყო, ეს ჩვენი ორმხრივი სავაჭრო და ფინანსური ურთიერთობები. საქართველოს არ ჭირდება დახმარება, საქართველოს ჭირდება ახალი ბაზრები, საქართველოს ჭირდება ინვესტიციების მოზიდვა, საქართველოს ჭირდება ამერიკული კომპანიების ფილიალები საქართველოში.